მოამბე ყოველ დღე 18 საათზე. დავოსის ფორუმის პირველი დღე გიორგი კვირიკაშვილი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მონაწილეებს ხვდება. შეიცვლება თუ არა სკოლამდელ დაწესებულებებში პედაგოგების ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმების წესი აღზრდელი, რომელსაც ტუბერკულოზი დაუდგინდა, შესაბამისი მკურნალობა უტარდება. პროტესტი თბილისის საქალაქო სასამართლოსთან მსახიობ გიორგი გიორგანაშვილს 8 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოში ადმინისტრაციული წესით დაკავებული ბეკა ციკარიშვილისა და თორნიკე ბზიავას პროცესი უნდა გაიმართოს. მსახიობი და მოძრაობა თეთრი ხმაურის წევრი მას შემდეგ დააკავეს, რაც გიორგი გიორგანაშვილის განაჩენის გამოცხადება საქალაქო სასამართლოს ეზოში არეულობა მოყვა. მარიამ ქურდიანს ვთავთ პირდაპირ ეთერში. მარიამ, კონკრეტ ჩაინიშნა თუ არა უკვე სასამართლო პროცესი და კონკრეტულად რას ედავებიან სასამართლოს ეზოში დაკავებულებს? სანამ ამ დეტალებზე ვისაუბრებთ, მე პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ დრომდე რჩებიან ექსპერტ კრიმინალისტები, რომლებიც მუშაობენ შენობის შიგნით და ასევე შენობის გარეთ. ისინი ათვალიერებენ დაზიანებულ კარს, რომელიც არის ჩამტვრეული. რაც შეეხება ბექა ციკარიშვილსა და თორნიკე ბზიავას, ისინი ამ დრომდე რჩებიან თბილისის საქალაქო სასამართლოს წინასწარი დაკავების იზოლატორში. მათ ედავებიან 166 და 173 მუხლებს. ისინი არიან ადმინისტრაციული წესით დაკავებულები, რაც გულისხმობს პოლიციისადმი შეწინააღმდეგებას და წვრილმან ხულიგნობას. მე გეტყვით, რომ ისინი დააკავეს მას შემდეგ დააკავა მანდატურის სამსახურმა მას შემდეგ, რაც გამოცხადებული იქნა გიორგი გიორგანაშვილის განაჩენი და მას 8 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. ისინი აღალვებულები გამოვიდნენ გარეთ, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში არის ნათქვამი, მათ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს მანდატურის სამსახურს და ამის შემდგომ აგური გაარტყეს მთავარი შემოსასვლელის კარებს და შუშა არის ჩამტვრეული. რაც შეეხება თავად ადვოკატს, ადვოკატი ამ წუთებში აქ იმყოფება, ჯერჯერობით პროცესი არ არის ჩანიშნული, თუმცა ისინი ადმინისტრაციული წესით არიან დაკავებულები და ჩვენი ინფორმაციით პროცესის მოსამართლე იქნება თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე ვასილ მშვენიერაძე, როგორც ადვოკატი აცხადებს, მას ამ დრომდე არ აქვს უფლება, რომ შეხვდეს თავისი დაცვის ქვეშ მყოფებს. ადვოკატის განმარტებით მანდატურის სამსახური მას არ უშვებს მათ სანახავად. პროცესის შემდეგ მოვიდა თორნიკე ბზიავა, რომელმაც შეიტყო განჩინების შესახებ და აღელდა და რაღაცა უკმაყოფილება გამოხატა ხმამაღლა. სამართალ დამცავებმა თუ დაცვის წევრებმა, არ ვიცი კონკრეტულად მაგათი რეგალიები, მოუწოდეს, რომ დაეტოვებინა ტერიტორია. ჩვენ ესეც მოვიქეცით, მე გამოვიყვანე თორნიკე, დავატოვებინე ტერიტორია, გავედით გარეთ, აი ჭიშკრის იქეთ, ანუ ამ ეზოში აღარ ვიყავით, ვიდექით 5 წუთი დაახლოებით, ან შეიძლება მეტი ვლაპარაკობდით და ეს ლაპარაკი იყო აბსოლუტურად ნორმალური და არც გინებას ან რამეს არ ქონია ადგილი, ან სიტყვიერ შეურაცხყოფას, ან ხმამაღალ საუბარს. გამოვიდნენ და თორნიკეს უთხრეს, რომ შემოდიო შიგნითო რა, ეზოში შემოდიო. თორნიკემ რომ კითხა რა საფუძველზე, უთხრეს, რომ შემოდიო და აქ რომ წავიდა, რატო უნდა შემოვიდე, რის გამო უნდა შემოვიდე, საიდანღაც არ ვიცი, გაჩნდნენ ისევ სამართალ დამცავები თუ დაცვის წევრები, დაახლოებით 10 კაცი ალბათ, ზურაც იყო ჯიშკარიანი და აი ამ რაღაცა ძიძგილაობაში შემოგვიყვანეს აქ და ისე გააკეთეს, რომ ჩაგვკეტეს ჩვენ და თორნიკე შეიყვანეს შიგნით. რამდენჯერმე მივმართე მანდატურის სამსახურს, მოთხოვნით, რომ უზრუნველყოთ ჩვენი შეხვედრა დაკავებულებთან, გულისხმობ ბექა ციკარიშვილს და მეორე დაკავებულს, თუმცა გაურკვეველი მიზეზით, რომ თითქოს რაღაც სხვა პროცედურები მიმდინარეობს, ვერ მოახერხებენ ამ შეხვედრის უზრუნველყოფას, რაც არის აბსოლუტურად მიუღებელი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ ადმინისტრაციულის გარდა გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით, რაც ნივთის დაზიანებას გულისხმობს. ჩვენ რჩებით თბილისის საქალაქო სასამართლოში და ველოდებით პროცესის ჩანიშვნას. ეს მუხლები გულისხმობს 15 დღემდე პატიმრობას ან ჯარიმას.
მადლობა მარიამ ქურდიანი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ვითარება თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოში მას შემდეგ დაიძაბა, რაც დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით დაკავებულ გიორგი გიორგანაშვილს 8 წლით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. გიორგანაშვილი იგივე ბახალა ბრალს არ აღიარებს და 25 აბისუბუტექსის ჩადებაში სამართალდამცავებს ადანაშაულებს. მოსამართლემ დაცვის მხარის პოზიციები დღეს არ გაითვალისწინა და პროკურატურის მოთხოვნა სრულად დააკმაყოფილა. ბრალდებული სასამართლო დარბაზში დააკავეს. გიორგანაშვილის მიმართ მოსამართლემ 260 მიხედვით გათვალისწინებული სასჯელის ქვედა ზღვარი გამოიყენა. პროცესზე ბრალდებული საბოლოო სიტყვის წარსდგა და ქვეყანაში არსებულ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკაზე ისაუბრა. მისივე თქმით, ის პროკურატურის საპროცესო შეთანხმებას იმ მიზეზით არ დათანხმდა, რომ დანაშაული არ ჩაუდენია. სამართალდამცავების მხრიდან უფლებამოსილების შესაძლო გადამეტებაზე პროკურატურამ გამოძიება დაიწყო. აქტიურად ვარ ჩართული მსგავს მდგომარეობაში მყოფი პირებისთვის სამართლიანობის აღდგენისთვის მიმდინარე ბრძოლაში და გამიგია შემთხვევებიც, როდესაც მოსამართლეებისთვის მძიმე პირთა ქცეულა განაჩენის გამოტანა მსვენია პროცესებზე, სადაც შინაგანი რწმენა სხვას განახლდა მოსამართლეს კანონიკის სხვას, არაძლევდა დისკრეციას და ხშირად იძულებული გამხდა, რომ უკასრესი სასჯელი გამოეყენებინათ. შესაძლოა მსგავსი გადაწყვეტილებების წინაშე თქვენს გამგლახავდათ გებით კიდეც ხალხობდნენ მოსამართლე, თუმცა ვიმედოვნებ საკმარისად შეუძლია ჩემი დანაშაულების მტკიცება და პროცესის მიმდინარეობას ამაც იგივე დაგვანახა. გიორგი გიორგანაშვილის ცნობილების დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მიგრის მეექვსე ნაწილის ახალპუნქტი და სასჯელის სახით და ზოგად განისაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 8 წლის ვადით. ორი პოლიციელის ჩვენების საფუძველზე ასევე იმის გათვალისწინებით, როდესაც საქმეში არსებობს ნეიტრალური მოწმე, რომელმაც სასამართლოს ხდომაზე დაადასტურა, რომ მას არ დაუნახავს კონკრეტულად ამოუღეს თუ არა გიორგი გიორგანაშვილს რაიმე კანონსაწინააღმდეგო ნივთიერება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით სასამართლომ დღეს 8 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა უდანაშაულო ადამიანს. ყოვლად მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი. მართლა ჩემმა ქვეყანამ პატიოს ამ სევდიანმა გამოათაყვანეს საქართველოს ამდენი უსამართლობი და ორი უნამუსო პოლიციელის ჩვენებით სასამართლომ მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, როგორც უნდა მიიღო, გამომდინარე გამოკვლეული მტკიცებულებებისა, ბრალდების მხარის ნამდვილად ჰქონდა გამომტყუნებელი განაჩენის მოლოდინი. ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე სპეცოპერაციის დროს ლიკვიდირებული ახმედ ჩატაევისთვის დახმარების გაწევის ბრალდებით დაკავებული ანატოლი ბერძენიშვილი დუმილის უფლებას იყენებს. ბრალდებული ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში იმყოფება, მასთან ცოტა ხნის წინ შევიდა ადვოკატი. ბერძენიშვილს დღეს ოფიციალურად უნდა წაუყენონ ბრალი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობასთან ნათია ქენქაძე მუშაობს, მას პირდაპირ ეთერში ვrთავთ. ნათია, წაუყენეს თუ არა ბერძენიშვილს ოფიციალურად ბრალი? დიახ, ბრალის წარდგენის პროცედურა ამ წუთებში მიმდინარეობს. ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში იმყოფებიან უკვე დაკავებული ადვოკატი და პროკურატურის წარმომადგენლები. ანატოლი ბერძენიშვილს ბრალს სავარაუდოდ წაუყენებენ 331 მუხლის მესამე ნაწილით, რაც გულისხმობს ტერორიზმის დაფინანსებას და ტერორისტული საქმიანობის მხარდაჭერას. სწორედ ამ მუხლით მიმდინარეობს გამოძიება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით. უწყების ცნობით ამ ეტაპზე დადგენილია, რომ ანატოლი ბერძენიშვილი ჩავიდა ორ სხვა დაკავებულთან ერთად თურქეთში, ახმედ ჩატაევთან და მისი დაჯგუფების წევრებთან და დაეხმარა მას თურქეთს საქართველოს საზღვართან კიგნათი მარადიდის მწვანე ზოლთან გადაადგილებაში. აქ როგორც გითხარით, იმყოფება მისი ადვოკატი მაია სირაძემ გააკეთა განცხადება ჟურნალისტებთან შენობაში შესვლამდე. მისი თქმით, გავრცელდა არასწორი ინფორმაცია დაკავებულისა და თემირელ მაჩალიკაშვილის ნაცნობობის შესახებ. სირაძე აცხადებს, რომ მსგავსი ფაქტი არ არსებობს და არ ყოფილა არანაირი სახის ნაცნობობა მათ შორის და მისთვის გაუგებარია, რატომ გაავრცელა სახაზინო ადვოკატმა. ასეთი ინფორმაცია ის შეხვდა შენობაში შესვლამდე გამომძიებელს, თუმცა მისი თქმით გამომძიებელმა ვერ დაუდასტურა, ნამდვილად შედგა თუ არა შეხვედრა სახაზინო ადვოკატსა და დაკავებულს შორის, ამიტომ მისი თქმით ბრალის წარდგენის შემდეგ ის გაესაუბრება მისი დაცვის ქვეშ მყოფს და მიიღებს ზუსტ ინფორმაციას. ადვოკატი აცხადებს, რომ დაკავებულს ნამდვილად აკავშირებდა ნაცნობობა ერთ-ერთ დაკავებულთან ხიზირ მარგოშვილთან და ისინი იყვნენ ბავშვობის მეგობრები, რაც შეეხება მაჩალიკაშვილთან ნაცნობობას. მისი თქმით, გამომდინარე იქიდან, რომ მაჩალიკაშვილი იყო მარგოშვილის მეზობელი, იცოდა ამ ოჯახის შესახებ, თუმცა მას თემირლან მაჩალიკაშვილთან არანაირი კონტაქტი არ ჰქონია.
გამოდიებელმა აღნიშნა, რომ კი ჩვენ სახაზინო ადვოკატი გამოვიძახეთ, მაგრამ ორდერი არ წარმოუდგენია, სავარაუდოდ ბრალდებულთანაც არ იყო შესული და რატო გააკეთა ეგ განცხადება, მისთვის უცნობი იყო. იცოდა, რომ არსებობდა ეგეთი პიროვნება, მაჩალიკაშვილი, ოღონდ მამამისი, თორე ის ბავშვს რა ურთიერთობა უნდა ქონოდა 45 წლის მამაკაცთან. ხიზირი არის მისი ბავშვობის მეგობარი, 17 წელია უკვე მეგობრობენ. ანატოლი ბერძენიშვილის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გუშინ საკუთარ სახლში სასამართლო განჩინების საფუძველზე დააკავა, როგორც უკვე გითხარით, ბრალის წარდგენის შემდეგ მას ადვოკატი კიდევ ერთხელ გაესაუბრება და ამის შემდეგ მისი თქმით უფრო იქნება საშუალება, რომ დაზუსტებული ინფორმაცია გაავრცელოს, თუმცა დაკავებული, როგორც ცნობილია, იყენებს დუმილის უფლებას, შესაბამისად გარკვეულ დეტალებზე ადვოკატს საუბრის უფლება არჩენობის დატოვების შემდეგ ექნება. მადლობა ნათია ქენქაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. კვლავ შედეგოდ დასრულდა სამძებრო სამუშაოები რუსთავში მდინარე მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე უკვე მეოთხე დღეა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები მდინარეში გენერალ სოსო ქუთათელაძის მკვლელობის იარაღს ეძებენ. პარალელურად ქვემო ქართლის პოლიციის სამმართველოში მოწმეთა გამოკითხვა გრძელდება დაახლოებით 3 საათის განმავლობაში იკითხებოდა დღეს ზურაბ ჭანტურია. გიორგი ჭანტურიას მამა აცხადებს, რომ საგამოძიებო უწყება დაინტერესდა რა წილს ფლობდა ის ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრობას და როდის დათმოის. პირველად მედიასთან გამოჩნდა ბაზრის ერთ-ერთი მოწილის ლიანა აბაიძის შვილი დავით ბლუაშვილი, რომელიც შეპესა ერთობის 15%-ის ფლობელი იყო, ვიდრე წინა ხელისუფლების დროს მას ეს წილი დაათმობინეს. ბლუაშვილი გარდასულ გენერალსა და ჭანტურიას შორის არსებულ დაპირისპირებაზე საუბრობს, ის ასევე კატეგორიულად გამორიცხავს გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ქუთათელაძესგან ყოველთვიურად თანხას იღებდა. მე ბოლოს როდესაც შევხვდი, რაც მისგან მოვისმინე, კონფლიქტი ჰქონდა, რა ინფორმაცია მას გაიჟღერა, ჭანტურიასთან ჰქონდა კონფლიქტი. ეს ეხებოდა რაღაც ადგილების დავას რა. ეს მისგან იცით ქუთათელაძე? რა შეიძლება ამ შედეგით დასრულებულიყო? არა, ამას მე ვერ გეტყვით, ხა მე როგორ უნდა ვთქვა ადამიანზე, რომ ეს გააკეთა და რას. ნუ ყოველ შემთხვევაში სოსო შეწუხებული იყო ამ კონფლიქტი. მიწის ფართზე იყო საუბარი, რომელზეც ვერ შეთანხმდნენ, ანუ გაიყიდა თუ არა. რამდენადაც მე გამოვიტანე, რა თქმა უნდა, რომ არ მისმენია. რამდენი მქონდა წილი და რა ქვია, როდის გადავაფორმე და როდის წაიღე? და რა ინფორმაცია მიაწოდეთ? ის რაც იყო. და რა იყო ეს ინფორმაცია? 2010 წელს გადავაფორმეთ, მაგრამ რა ქვია, სახელმწიფოს საკუთრებაში დაასახელეთ კონკრეტული გვარები, ვისთანაც გადააფორმეთ? რა თქმა უნდა, საუბრობენ და დაძაბული ურთიერთობა ქონდათ ბოლო დროს. პირველად მესმის თქვენ. დავოსი რიგით 52-მე მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმს მასპინძლობს ღონისძიებაში ქართული დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მონაწილეობს. ფორუმის პირველ სამუშაო დღეს გიორგი კვირიკაშვილმა შეხვედრები ინვესტორ კომპანიებთან გამართა და მონაწილეობა მიიღო სესიაში სახელწოდებით ევრაზია სტრატეგიული პერსპექტივა. პრემიერმა დღეს რუსეთთან ურთიერთობაზეც გაამახვილა ყურადღება. დავოსის ეკონომიკურ ფორუმს სანდრო ჯუფალაკიანი აშუქებს. ვაჭრობა, ტურიზმი, კულტურა ეს სფეროებია, სადაც პრემიერ-მინისტრის განცხადებით საქართველოს რუსეთთან თანამშრომლობს, რაც შეეხება პოლიტიკას, კვირიკაშვილის განცხადებით აქაც დიალოგი შესაძლებელია. მისივე განცხადებით საქართველოს პოლიტიკის მიზანია ევროატლანტიკური ინტეგრაცია, თუმცა ეს პოლიტიკა არ ეწინააღმდეგება მეზობელ სახელმწიფოებს, მათ შორის რუსეთს. ასევე საუბარი შეეხო ეკონომიკურ თანამშრომლობას მეზობელ სახელმწიფოებთან, ამ თემაზე ისაუბრა ილხამ ალიევმაც, აზერბაიჯანის პრეზიდენტის განცხადებით მისი ქვეყანა თანამშრომლობს ყველა მეზობელ სახელმწიფოსთან ეკონომიკურად და პოლიტიკურად გარდა სომხეთისა. ასევე საუბარი შეეხო რეგიონულ ეკონომიკურ პროექტებს, თანამშრომლობას ცენტრალურ აზიასთან. სესიის ერთ-ერთი მონაწილე იყო სატელეკომუნიკაციო კომპანია ვეონის ხელმძღვანელი. ეს კომპანია ფლობს რამდენიმე ბრენდს, მათ შორის Beelines და მუშაობს სწორედ ევრაზიის რეგიონში. სამწუხაროდ, ჩვენ გვაქვს 2008 წლის ომის მემკვიდრეობა და ჩვენ ჯერ კიდევ გვიწევს ამ პრობლემების მოგვარება, რომლებიც საქართველომ მემკვიდრეობით მიიღო არამხოლოდ 2008 წლის შედეგად, არამედ 90-იანი წლების დასაწყისიდან. ჩვენი ისტორიული ტერიტორიების ოკუპაცია დიდი პრობლემაა და ჩვენ უნდა გაუმკლავდეთ ამ საკითხს კონსტრუქციული და პრინციპული მიდგომით, რაც ნიშნავს საქართველოს ევროპული, ევროატლანტიკური ინტეგრაციის პოლიტიკისა და კონკრეტულ ღირებულებებზე დაფუძნებული პოლიტიკის
პოლიტიკის გათვალისწინებას. ჩვენ უნდა მოვძებნოთ რუსეთთან ისეთი ზონები და არეალი, რომელიც მომავალში შეიძლება გახდეს კონფლიქტების პოლიტიკური დარეგულირების პოზიტიური განხილვების დაწყების საფუძველი. ეს სფეროები შეიძლება იყოს ვაჭრობა, ტურიზმი და რა თქმა უნდა ჰუმანიტარული და კულტურული ურთიერთობები. სამეზობლო შეიძლება იყოს პრობლემა და შეიძლება იყოს უპირატესობა. ეს შენს პოლიტიკაზე და მეზობლებთან ურთიერთობაზეა დამოკიდებული. ჩვენ უსაფრთხოება ჩვენ საზღვრებზე უნდა უზრუნველყოთ. ამისთვის საუკეთესო გზაა მეზობლებთან პრაგმატული და გულწრფელი ურთიერთობის დამყარება. ფიქრობ, აზერბაიჯანმა მოახერხა ასეთი პარტნიორობის ჩამოყალიბება ყველა მეზობელთან, სომხეთის გარდა. საქართველოში ჩადებული ინვესტიცია იქნება დაცული და მომგებიანი. ამაში ინვესტორთა დარწმუნებას ცდილობს საქართველოს დელეგაცია. სამი შეხვედრა გაიმართა დღეს მსხვილ საინვესტიციო ჯგუფებთან და გადაწყდა, რომ ისინი გამოაგზავნიან საქართველოში სპეციალისტებს, რომლებიც ადგილზე შეისწავლიან საინვესტიციო გარემოს და შემდეგ უკვე მიიღებენ გადაწყვეტილებას კონკრეტული პროექტების განხორციელების თაობაზე. ეს ანდრი ჯუფალაკიანი იყო. საქართველოს სახალხო დამცველი სტრასბურგში შეხვედრებს მართავს ქვეყანაში ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ. ნინო ლომჯარია ინფორმაციას ევროსაბჭოს სხვადასხვა სტრუქტურის ხელმძღვანელს მიაწვდის. ომბუდსმენის შეხვედრები მთელი კვირის განმავლობაში აქვს დაგეგმილი. ნინო ლომჯარია სტრასბურგში ჩვენი კორესპონდენტი ქეთევან ქარდავა ესაუბრა. ღონისძიება, სადაც სიტყვით გამოვიდა საქართველოს სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია და ასევე მასთან ერთად ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი თამარ ჩუგოშვილი 1 საათი გაგრძელდა. ამ 1 საათის განმავლობაში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებს და სესიაზე ჩამოსულ ჟურნალისტებს აწვდიდნენ ინფორმაციას საქართველოში ადამიანის უფლებების კუთხით არსებულ ვითარებაზე, გამოწვევებზე და იმ ამოცანებზე, რომელიც ახალ სახალხო დამცველს აქვს. ამის შემდეგ იყო კითხვები და ძირითადად ეს კითხვები ეხებოდა ავგან მუხთარლის საქმეს. ამ თემაზე კითხვა დასვა ჟურნალისტმა, აზერბაიჯანელმა ჟურნალისტმა და ასევე ვანო მერაბიშვილს. მოვისმინოთ ამ ორ საკითხთან დაკავშირებით ქართული მხარის პოზიცია. ავგან მუხთარლისთან მიმართებით მიმაჩნია, რომ გამოძიება უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, სამწუხაროდ დიდი ხანია, რაც ჩვენ არ მიგვიღია ინფორმაცია გამოძიებისგან. რაც შეეხება ასევე ვანო მერაბიშვილის საქმეს, დაისვა კითხვა თუ რა უნდა მოყვეს აღნიშნულ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა ჩვენ უნდა დაველოდოთ მინისტრთა კომიტეტის გადაწყვეტილებას, თუმცა ამ ეტაპზე რაც ნამდვილად არის ცხადი, ვფიქრობ არის ის, რომ უნდა მოხდეს ამ ფაქტის, რაც უკვე დადგენილია სასამართლოს მიერ გამოძიება და პასუხისგებაში მიცემა იმ პირების, ვინც იყვნენ ჩართულნი. მუხთარლის საქმეზე ვიცით გამოძიება საქართველოში მიმდინარეობს. რაც შეეხება მერაბიშვილს, რა ჩაითვლება სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებად, ეს უნდა დათქვას მინისტრთა კომიტეტმა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ არანაირ გათავისუფლებაზე საუბარი არ იქნება და ვერ იქნება, იმიტომ რომ ვანო მერაბიშვილს სრულიად ლეგიტიმურად და სამართლიანად აქვს მისჯილი. რაც შეეხება კონკრეტულ ეპიზოდს, იქ მე ვფიქრობ, რომ ალბათ გამოძიების გახსნა ამ ნაწილში იქნება საჭირო. საქართველოს სახალხო დამცველი აცხადებს, რომ ის აქტიურად ითანამშრომლებს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებთან და იქნება მუდმივ კონტაქტზე. ნინო ლომჯარია სტრასბურგშია და აგრძელებს შეხვედრებს. ეს ქეთევან ქარდავა იყო. ამერიკული ტანკსაწინააღმდეგო სარაკეტო კომპლექს ჯეველინების შეძენის პირველი ეტაპი წარმატებით დასრულდა. ჯეველინების პირველი ნაწილი უკვე საქართველოში ამის შესახებ თავდაცვის მინისტრმა ამერიკის ელჩთან შეხვედრაზე განაცხადა. ლევანი ზორიას თქმით, ახლო მომავალში დაიწყება შესაბამისი სამხედრო კონტინგენტის მომზადებაც. დიპლომატთან შეხვედრაზე საუბრის თემა ასევე სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელებული პროექტებიც იყო. რადიო თავისუფლების ცენტრალური ოფისი ქართულ ბიუროზე ზეწოლას ახორციელებს და რუსთავი ორთან თანამშრომლობას აიძულებს. ამის შესახებ ორგანიზაცია BBG Watch ვაშინგტონსა და თბილისში არსებულ წყაროებზე დაყრდნობით წერს. ორგანიზაციის ინფორმაციით, რომელიც შეერთებული შტატების მიერ დაფინანსებული პროექტების მონიტორინგს ახორციელებს, რადიო თავისუფლების ქართული სამსახური ზეწოლას წინააღმდეგობას უწევს. BBG წერს, რომ ამის უკან რადიო თავისუფლების ვიცე-პრეზიდენტი და პროგრამების მთავარი რედაქტორი დგანან. ორგანიზაციის ცნობით არსებობს მყარი მტკიცებულებები, რომ რადიო თავისუფლების მენეჯმენტი უკმაყოფილოა ქართული ბიუროს წინააღმდეგობით. სტატიაში ნათქვამია ისიც, რომ ქართული ბიუროს დირექტორზე დავით კაკაბაძეზე თანამდებობის დატოვების მიზნით ხორციელდება ზეწოლა. პირველი არხი დაუკავშირდა დავით კაკაბაძეს, თუმცა მან საკითხზე ესასაუბროთ რადიო თავისუფლების საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილებასთან გადაგვამისამართა და გითხრა, რომ რადიო თავისუფლების შესახებ ნებისმიერ ინფორმაციაზე განმარტებას მხოლოდ ცენტრალური ოფისი გააკეთებს. თუმცა ცენტრალურ ოფისში ამბობენ, რომ საკადრო საკითხებზე კომენტარი არ გაკეთდება.
კონგოში დატყვევებული ქართველი მფრინავის სოსო ოსორაულის დედა აცხადებს, რომ მისი შვილი ცოცხალია. კატო ოსორაულის თქმით, ქართველ მფრინავს 10 დღის წინ მისი ძმა ტელეფონით ესაუბრა. საქართველოს შეიარაღებული ძალების ყოფილი მფრინავი და კონგოს სამხედრო ძალების მიერ დაქირავებული პილოტი ადგილობრივმა მეამბოხეებმა 2017 წლის 27 იანვარს დაატყვევეს. იქნება ადრეც ცოცხალია, ამას ამტკიცებენ, ადასტურებენ იქიდანაც. ერთი ფაქტი ალბათ მალე იქნება, ესიც მე გავცემთ პასუხს ალბათ ყველაფერს. კონგოში თავის მეგობართან ქონდა კავშირი სოსოს. აი იმის იმედად იქიდან ვიცი რომ ცოცხალია, იმიტომ რომ ამათ მაგამოაცხადეს 14-ში თუ 13-ში თუ 17-ში მკვდრად. ამას ელაპარაკა 25-ში და ეხლა მე ამათი უფრო არ ამჯერა, იმ კაცის მჯერა. არაფერს არ ვითხოვდით, თანხას ჩვენ არ ვითხოვ, უბრალოდ დახმარებას ვითხოვდით, რომ გაერკვიათ ნამდვილად რა მოხდა, როგორ იყო, რა იყო, მაგრამ ამათმა რა ვიცი, გავაკეთეთ თუ არა რა გააკეთეს, ფაქტის სახეზეა. სამ დღეში გახდება ცნობილი გადაედო თუ არა ტუბერკულოზის ბაქტერიას 52 საბავშვო ბაღის რომელიმე ახსაზრდელს. ბაღის ერთ-ერთი ჯგუფის პედაგოგს ფილტვის ინფექციური დაავადება ოფიციალურად დაუდასტურდა. ის მკურნალობას ტუბერკულოზის ცენტრში გადის. ბოლო 6 თვის განმავლობაში დედაქალაქის სკოლამდელ დაწესებულებებში ეს უკვე მეორე მსგავსი შემთხვევაა. შეიძლება თუ არა ბაღებში პედაგოგების ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმების აქამდე არსებული წესი. სალომე სილაგაძის სიუჟეტი დეტალებით. 152 საბავშვო ბაღის ერთ-ერთ ჯგუფში სააღმზრდელო პროცესი შეჩერებული იყო. მიზეზი აღზრდელისთვის ტუბერკულოზის დიაგნოზის დასმა გახდა. რის შემდეგაც ტუბერკულოზის ცენტრში გამოკვლევების ჩატარების მიზნით ბავშვების გადაყვანა დაიწყო. სულ 28 ბავშვს გამოიკვლევენ, რომლებსაც დაავადებულ აღზრდელთან ახლო კონტაქტი ჰქონდათ. ერთ-ერთ პედაგოგს დაუფიქსირდა ტუბერკულოზის ნიშნები და ჩვენ ტუბერკულოზის და ფილტვის დაავადებათა ეროვნულ ცენტრთან ერთად ვატარებთ შესაბამის ღონისძიებებს. ბავშვებს უტარდებათ გამოკვლევები, ამასთანავე თანამშრომლებიც გადიან გამოკვლევებს. ტუბერკულოზის ცენტრში განმარტავენ, რომ უკვე დაწყებულია ბავშვების გამოკვლევა და იმ შემთხვევაში თუ ინფექციის ნიშნები გამოიკვეთება, შესაბამის ღონისძიებებს გაატარებენ. ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ეს ბაღებში ინფექციის აღმოჩენის პირველი შემთხვევა არ არის. ზაზა ავალიანის თქმით, მსგავსი ფაქტი ნოემბერში თბილისის ერთ-ერთ ბაღში, მანამდე კი 3 წლის წინ რეგიონში დაფიქსირდა. მისივე განცხადებით არის შემთხვევები, როდესაც ტუბერკულოზით დაავადებულმა საკუთარი დაავადების შესახებ თავადაც არ იცის. ტუბერკულოზი გახლავთ გადამდები დაავადება, ბუნებრივია მისი გავრცელების საშიშროება ყოველთვის არსებობს, როცა არის დაავადებული ადამიანი, გადაეცემა იგი ჰაეროვანი გზით, შესაბამისად რისკის ქვეშ შესაძლებელია ყოფილიყო ამ სააღმზრდელო დაწესებულების ის ბავშვთა ის კონტინგენტი, რომელიც რომელთანაც უშუალოდ მუშაობდა ქალბატონი ჯგუფში. აღზრდელების შემოწმებას წელიწადში ერთხელ გადიან, რაც მშობელთა ნაწილის აზრით არასაკმარისია. სააგენტოს ხელმძღვანელობა კი ამ მიმართულებით კონტროლის გამკაცრების აუცილებლობას ვერ ხედავს. ძალიან ხშირად უნდა შემოწმდეს მასწავლებლები, აღზრდელები, აი ეს ყველა ჯგუფში აუცილებლად, იმიტომ რომ ბავშვებთან აქვთ კონტაქტი მასწავლებლებს. ჩვენ პერიოდულად ვატარებთ გამოკვლევებს თითოეული თანამშრომლის და ეს გახლავთ სავალდებულო და ამ კომპონენტს აუცილებლად გავაგრძელებთ. 152 ბაღის ახსაზრდელების შემოწმების პასუხი 3 დღეში გახდება ცნობილი. კერძო კომპანიებს, რომლებიც დაგროვებითი საპენსიო სისტემის ფარგლებში ვალდებულებას არ შეასრულებენ, ჯარიმა დაეკისრებათ. პირველ ჯერზე 500 განმეორებით შემთხვევაში კი 1000 ლარის ოდენობით. თუმცა ეკონომიკის სამინისტროში დარწმუნებულები არიან, რომ საჯარიმო სანქციების გამოყენების აუცილებლობა არ დადგება. დაგროვებით საპენსიო სისტემაზე გადასვლას მთავრობა 2018 წლის სექტემბრიდან გეგმავს, მანამდე კი საკანონმდებლო ცვლილებების განხილვას პარლამენტი მიმდინარე წლის საგაზაფხულო სესიიდან დაიწყებს. მარიამ სეთურიძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. ვასილ, პარლამენტში დაგროვებითი პენსიის საკანონმდებლო პაკეტის ხმაურიან განხილვას აანონსებენ. დეპუტატთა ნაწილს პროექტთან მიმართებაში შენიშვნები აქვს, ნაწილი კი დაგროვებითი სისტემის დანერგვას საქართველოში საერთოდ არ მიესალმება და მის არაეფექტურობაზე საუბრობს. მთავრობაში კი მიიჩნევენ, რომ აღნიშნულ პროექტი მომავალში პენსიონერების სოციალური კეთილდღეობის გარანტი იქნება. სიახლე, რომელიც კანონპროექტის საკანონმდებლო ორგანოში დარეგისტრების შემდეგ გახდა ცნობილი, აღსრულების მექანიზმია. კერძოდ, დამსაქმებლები, რომლებიც დასაქმებულისა და საკუთარი საპენსიო
საპენსიო შენატანის გადახდის ვალდებულებას დაარღვევენ, ადმინისტრაციულ პასუხისგებაში მიეცემიან და პირველ ჯერზე 500, შემდგომ კი 1000 ლარით დაჯარიმდებიან. თუმცა ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, რომ სანქციების ამოქმედება საჭირო არ იქნება, რადგანაც ბიზნესის სოციალურ პასუხისმგებლობას სრულად იზიარებს. პროექტის მიხედვით 40 წლამდე ასაკის დამსაქმებელი მოქალაქეებისათვის დანაზოგის გაკეთება სავალდებულო იქნება და ფონდში მისი ხელფასის 2% გადაიგზავნება. ასევე საუბარია იმასთან დაკავშირებითაც, რომ დამსაქმებელი, რომელსაც ვალდებულება დამსაქმებელი დაამატებს 2%-ს, სახელმწიფოც ამავე რაოდენობის პროცენტს გადარიცხავს ფონდში. იმ შემთხვევაში, თუ სისტემის ამოქმედების მომენტისათვის მოქალაქე 40 წელზე მეტი ასაკის იქნება, პენსიის დაგროვება მისთვის ნებაყოფლობითი გახდება. დაგროვებითი პენსია, რომელიც უკვე დამატებით მისცემს შესაძლებლობას ჩვენ მოქალაქეებს, რომ მათ მეტი თანხა იღონ საბოლოო ჯამში საპენსიო ასაკში გასვლის დროს. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ დისკუსიებს ამ მიმართულებით. პარლამენტიც ხომ იმისთვის არის, რომ მოხდეს კანონმდებლობაზე დისკუსია. ეს შემოთავაზებული ვარიანტი დღეს ვერანაირად ვერ შველეს არსებულ საპენსიო სისტემას, ანუ დღეს არსებულ პენსიონერებს და მათ პენსიებს, რომელიც არიზდება და საკმაოდ დაბალია. კითხვის ნიშნის ქვეშ იქნება 20 და 30 წლის შემდეგ ის რაც დაგროვდება, თქვა დაახლოებით აქ არის გათვლა 400 ლარის პარკლებში პლუს მინუს, ეს იქნება თუ არა ეგრეთ წოდებული რაღაცა ღირსეული სიბერის გარანტია. ეს არის ერთ-ერთი გზა, რომელიც სოფლიო გლობალურად იპოვა. სწორედ ღირსეული სიბერის უზრუნველსაყოფად ჩვენი ხანდაზმული მოქალაქეებისათვის ეს არის დაგროვებითი პენსია, ანუ ეგრეთ წოდებული საპენსიო სისტემის მეორე სვეტი. ამით შეიქმნება შედარებით იაფი, ხელმისაწვდომი ფულადი რესურსი ეკონომიკის განვითარებისათვის. საპარლამენტო ოპოზიციასთან ერთად საკითხთან დაკავშირებით შენიშვნები აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს. როგორია მათი პოზიცია და რეალურად მართლაც მიიღებენ თუ არა დაგროვებითი პენსიის სისტემის ამოქმედების შემდეგ მოქალაქეების სარგებლოს, ჩვენ ამას მთავარ გამოშვებაში მოგიყვებით. მადლობა მარიამ სეთურიძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. იმოქმედებს თუ არა ახალგაზრდების დასაქმების სუბსიდირების პროგრამა უმუშევრობის მაჩვენებლის შემცირებაზე. ოფიციალური სტატისტიკით თვითდასაქმებული მოქალაქეების გამოკლებით საქართველოს მოსახლეობის თითქმის 12%-ს დღეს სამსახური არ აქვს. დიდი წილი აქედან ახალგაზრდებზე მოდის, 30% უმუშევარია. 15 იანვრიდან სახელმწიფო ყველა დამსაქმებელს, ვინც სამსახურში ახალგაზრდა კადრს აიყვანს, მისი პირველი 4 თვის ხელფასის ნახევარს დაუფინანსებს. პროგრამაში მოსახვედრა და ახალგაზრდები დასაქმების ვებგვერდზე უნდა დარეგისტრირდნენ. მანანა გიგინეიშვილის სიუჟეტი. როცა ითხოვენ ახალგაზრდა ადამიანებს დასასაქმებლად, ისეთ რაღაცებს თავაზობენ, რომ ასე ვთქვათ, ძალიან დიდი სამუშაო გამოცდილება უნდა კონდეს და სამუშაო გამოცდილების არარსებობა ის მთავარი მიზეზია, რის გამოც ახალგაზრდებს, როგორც თავად ამბობენ, სამსახურის პოვნა უჭირთ. მათი ნაწილი ფიქრობს, რომ სახელმწიფომ ხელი სწორედ კარიერის საწყის ეტაპზე უნდა შეუწყოს, რათა გამოცდილება დააგროვონ და მომავალში სამუშაოს პოვნა დამოუკიდებლად შეძლონ. ამ შანსს ზოგი მათგანი იმ ახალ პროგრამაში ხედავს, რომლის თანახმად სახელმწიფო დასაქმებულის ხელფასის ნახევარს 4 თვის განმავლობაში გადაუხდის. ამ ვადის გასვლის შემდეგ მომდევნო 6 თვის განმავლობაში კი დამსაქმებელი ვალდებული იქნება კადრი შეინარჩუნოს და შესაბამისად ხელფასი სრულად გადაუხადოს. მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამ მიმართულებით მათი დასაქმების ხელშეწყობის მიზნით ეს ფორმა კიდევ დაეხმარებოდა მათ სტაბილური სამუშაო ადგილების მოძიებაში. სახელმწიფო დასაქმების სუბსიდირების პროგრამა 2015 წლიდან დაიწყო. ამ პროგრამის ფარგლებში დასაქმების ხელშეწყობა შეშმო პირებისთვის იყო განკუთვნილი და მის შედეგად ბოლო 2 წელიწადში 65 პირი დასაქმდა. დასაქმების მსურველებს სახელმწიფო მოკლე კურსებსა და მომზადება-გადამზადებასაც სთავაზობს. სუბსიდირების პროგრამისთვის წინა წელს 676,000 ლარი იყო გამოყოფილი. წელს კი 700,000-მდე გაიზარდა. შესაბამისად, ახალგაზრდების დასაქმების კომპონენტის დამატებასთან ერთად მისი ბიუჯეტი მხოლოდ 26,000 ლარით გაიზარდა. ექსპერტები ასეთ თანაფარდობას სკეპტიკურად უყურებენ. ის ადამიანები, ვინც ჩართულნი იქნებიან ამ პროგრამაში, მათთვის ეს სოციალური ეგრეთ წოდებული დახმარება მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა საუბარი და მოლოდინი იმისა, რომ ეს სამუშაო ადგილები გრძელვადიან პერსპექტივაში მუდმივი და სტაბილური იქნება, ნაკლებად სავარაუდოა.
დამსაქმებლების ნაწილი სუბსიდირების პროგრამას დადებითად აფასებს. მათ შორისაა მალხას კუნელაური, რომელიც დეველოპერულ კომპანიას ხელმძღვანელობს. ამბობს, რომ კვალიფიციურ მშენებლებზე და სარესტორნო სფეროს კადრებზე მოთხოვნა მუდმივად არსებობს. თუმცა თუ სახელმწიფო პირველი თვეების ხელფასის სუბსიდირებას მოახდენს, ეს კადრების აყვანის мотивაციას კიდევ უფრო გაზრდის. პრობლემას კი იმაში ხედავს, რომ შერჩეულ კადრთან გრძელვადიანი ურთიერთობა შესაძლოა ვერ შეინარჩუნონ. იმედს ვიტოვებთ, რომ მათ შორის ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ შევძლებთ ჩვენთვის საინტერესო კადრების მოძიებას, რომელთანაც საქმიანი ურთიერთობა საინტერესო იქნება გრძელვადიანად არა მხოლოდ მათთვის, არამედ ჩვენთვისაც. სტატისტიკის თანახმად ქვეყანაში უმუშევრობის ყველაზე მაღალი დონე 30%-ით 15-დან 24 წლამდე ასაკამდე მოსახლეობაშია. 24-დან 29 წლის ასაკის მოქალაქეთა შორის 22%-ია დაუსაქმებელი. ეს იმ ფონზე, როდესაც მთელი ქვეყნის მასშტაბით უმუშევრობის საშუალო დონე 11.8%-ში ადგენს. ურთიერთბრალდებები დაღუპული მუშების სიცოცხლის დაზღვევის ანაზღაურებაზე. გასული წლის 8 სექტემბერს ბათუმში მშენებლობაზე დაღუპული 2 დასაქმებულის ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა და ეს სადაზღვევო კომპანიასთან საპროტესტო აქცია გამართეს. დამსაქმებელ კომპანია მეტროს თანამშრომლების სიცოცხლე $100,000 ჰქონდა დაზღვეული, თუმცა დაღუპულთა ოჯახებს ეს თანხა ამ დრომდე არ მიუღიათ. სადაზღვევო კომპანია უნისონი თანხის ანაზღაურებაზე უარს აცხადებს. მიზეზად სამშენებლო კომპანიის მიერ კონტრაქტის პირობების დარღვევა სახელდება. მეტრობეტონში კონტრაქტის პირობების დარღვევას გამორიცხავენ და სასამართლოსთვის სარჩელს ამზადებენ. მერაბ წულუკიძის სიუჟეტი დეტალებით. არასრულებენ აი ამ ხელშეკრულებით მაგის ვალდებულებას. კომპანია მეტროს მშენებლობაზე დაღუპული მამუკა და რამაზ თურმანიძეების ოჯახის წევრები სადაზღვევო კომპანიისგან ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას ითხოვენ. ამბობენ, რომ გარდაცვლილები დაზღვეულები იყვნენ და ხელშეკრულების პირობების თანახმად ოჯახებს $100,000 ოდენობის თანხა უნდა მიეღოთ, რაზეც კომპანია უარს აცხადებს. სადაზღვეოც და კომპანიაც ერთმანეთში დაობენ, არა შენ უნდა გადაიხადო და არა ჩვენ. და ჩვენ არ ვიცით ახლა მაგი ვისე ვინ უნდა გადაიხადოს, მაგრამ ამ მათ შვილებს რომ ჭირდებათ ეს გადასახადი და რაც რომ მათ შვილებს გაზდაში დაეხმარონ. აქციის მონაწილეები პასუხისმგებლობას აკისრებენ როგორც დამსაქმებელს, ასევე სადაზღვევო კომპანიასა და სასამართლოში ჩივილს აპირებენ. რასაც ესენი ამბობენ, რომ დარღვეულია, მე ამ დარღვევას ვერ ვხედავ რა. ანუ 1 სექტემბრამდე თანხა უნდა ჩარიცხულიყო. ხელშეკრულებაში ეგ არ წერია არსად. 10 სექტემბერს რო ჩაურიცხეს, მაშინ უკან რატო არ დაუბრუნეს თუ ხელშეკრულება შეწყვეტილი. დაღუპულთა ოჯახის წევრებს სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენელი შეხვდა, რომელმაც განმარტა, რომ მეტრობეტონთან გასული წლის 17 აგვისტოს ნამდვილად გაფორმდა ხელშეკრულება, რითაც დამქირავებლის პასუხისმგებლობა დააზღვიეს, მაგრამ კომპანია მეტრომ არ გადაიხადა პირველადი შესატანი, რითაც დაარღვია ხელშეკრულების პირობები. ამდენად მისი განცხადებით მოქმედი კანონმდებლობის თანახმად სადაზღვევო კომპანიაც შესაბამისად გათავისუფლდა საკუთარი ვალდებულებებისგან და დაღუპულთა ოჯახებს კომპენსაცია დამსაქმებელმა უნდა გადაუხადოს. 2017 წლის 1 სექტემბრამდე უნდა გადაიხადა პირველადი ან ერთჯერადი სადაზღვევო შენატანი, რაც სამწუხაროდ ამ პერიოდის განმავლობაში არ მომხდარა და დაირღვა ხელშეკრულების პირობა. კომპანია მეტრო ჯგუფის წარმომადგენელი ადასტურებს, რომ პირველადი შენატანი სადაზღვევო კომპანიას უბედური შემთხვევიდან 5 დღის შემდეგ 13 სექტემბერს გადაურიცხეს. თუმცა ამბობს, რომ უნისონთან დიდი ხანია თანამშრომლობენ და ურთიერთშეთანხმების ნიადაგზე ანალოგიურ შემთხვევებს ადრეც ჰქონდა ადგილი, რის გამოც პრობლემა არასოდეს შექმნილა. დამსაქმებელი აპირებს სადაზღვევო კომპანიას სასამართლოში უჩივლოს. მეტროში ადასტურებენ, რომ უბედური შემთხვევის დროს დაღუპულთა ოჯახებს ხელშეკრულების თანახმად ნამდვილად უნდა მიეღოთ $100,000. უნისონი უარს აცხადებს ზიანის ანაზღაურებაზე. აქვს გარკვეული არგუმენტები, რასაც ჩვენ კატეგორიულად არ ვეთანხმებით. თუ უნისონი დარჩება თავის პოზიციაზე, ჩვენ აუცილებლად ჩვენი ინტერესების დასაცავად მიმართავთ სასამართლოს. უბედური შემთხვევა გასული წლის 8 სექტემბერს მოხდა. 25 წლის ორი ახალგაზრდას გარდაცვალება სავარაუდოდ ამწე კრანის ბაგირის გაწყვეტამ გამოიწვია. მოხდართან დაკავშირებით საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით აღიძრა, რაც სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება ამ დრომდე გრძელდება. 2018 წლის ოქტომბერში საქართველოში სტუმარ მასპინძლობისა და მოგზაურობის ინდუსტრიის ინოვაციების საერთაშორისო ფორუმი გაიმართება. ღონისძიებაში მონაწილეობას მსოფლიოს 60-ზე მეტი სტარტაპი მიიღებს. მემორანდუმი დღეს ტექნოპარკში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს კომპანია CIBIS-სა და დანიური ორგანიზაცია CB Foundation შორის გაფორმდა.
პირველიდან 4 თებერვლის ჩათვლით ქუთაისი კალათბურთის მნიშვნელოვან ღონისძიებებს უმასპინძლებს ქალაქში ზურაბ საკანდელიძისა და მიხეილ ქორქიას მემორიალური ტურნირი და სუპერლიგის ყველა ვარსკვლავის მატჩი ჩატარდება. საკანდელიძე ქორქიას მემორიალი პირველიდან 4 თებერვლის ჩათვლით გაიმართება 3 თებერვალს კი ქუთაისის სპორტის სასახლეში ყველა ვარსკვლავის მატჩი შედგება, სადაც ერთმანეთს რეგიონისა და თბილისის გუნდები შეხვდებიან. All-Stars-ის მატჩი ძირითადი ხუთეულის მოთამაშეები ტრადიციულად გულშემატკივრის მიერ გამოკითხვის შედეგად შეირჩევა. კალათბურთის ფედერაციის ვებგვერდზე ხმის მიცემის პროცედურა დღეიდან დაიწყო და 2 თებერვალს დასრულდება. ქუთაისის საკალათბურთო დღეების ფარგლებში დაგეგმილია ასევე საქართველოს თასის გათამაშების კენჭისყრა. ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა. მოამბეთ 18 საათზე დღეს ამით დასრულებულია ყველა სიახლე შვიდენაზე გაიცანით 1 ტივიჯიზე.